Cartoni Mebdoli Mer Abdualishvili 24 februarie Ring of Combat MMA-ის კამრისთვის იბრძოლებს. Ორთაბძოლა New Jersey-ში შტატში მდებარე Atlantic City Tropicana Casino-ს დარბაზში გამართება და ქართველი მეტოქე ამერიკელი სუდაკ აიდარბეკოვი იქნება. Ქართველი სპორტსმენის წარმატებით უკვე დაინტერესდა რამდენიმე პრომოუტერი. Განსაკუთრებით აღსანიშნავია მისი განსაკუთრებით აღნიშნავენ მის სანახაობრივ სტილს. Დვალიშვილი ორთაბძოლისთვის New Jersey-ში ცნობილ მწვრთნელებთან მეტი სერასა და Ray Longo-სთან ერთად ემზადება. Sortabzola, ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 4 წელი ამერიკაში ვარ, ჩავატარე სამოყვარულო ბრძოლები, ეხლა პროფესიონალებში ვიზი და როგორც იქნა მივახდე ჩემს აუცილებლად და ჩემს მიზანს, გამოსახურე კამარზე ბრძოლა, Ring of Combat-ის ჩემპიონის ტიტულის კამარზე ბრძოლობ და ეს ნიშნავს, რომ Ring of Combat-ის ვერსიაში გავხდები მსოფლიო ჩემპიონი ამ ქვეყნის მოგების შემთხვევაში.